COVID-19-მა არამხოლოდ შეცვალა საზოგადოების ქცევა და შეხედულებები და ყოველდღიური რიტმი, არამედ ძირეულად გარდაქმნა ბიზნესის როლი და მისი კეთების მეთოდებიც. გარემო, რომელიც აქამდე არსებობდა, ანუ ვირუსამდე პერიოდში იყო და გვაქვს ახლა ვირუსთან ერთად, ფუნდამენტურად განსხვავებულია ერთმანეთისაგან. COVID-19-ით გამოწვეული კრიზისის მასშტაბები კი უპრეცედენტო ნიშნულს აღწევს, თუ პანდემიის გავლენა ბიზნესზე ჯერ კიდევ დეტალური შეფასებების მიღმა და ეჭვგარეშეა, რომ შემდეგი 2-3 წლის მანძილზე გაგრძელდება ამასთან დაკავშირებით. Განცხადებები, ანალიზები და განმარტებები მიღებული დანაკარგების შესახებ ასევე მისი თანმდები უნდა იყოს. რა სწავლებისა და მიგნებების შესაძლებლობა მისცა თავისუფლად ამ ყველაფრის ფონზე ბიზნეს COVID-19-მა და როგორ შეიცვალა ის? Forbes Georgia-ს მონაცემზე დაყრდნობით პირდაპირ ეთერში ახლა მარიამ ადამია გაგვაცნობს ძალიან საინტერესო ინფორმაციას. მარიამ, დილამშვიდობისა და გისმენთ. მიუხედავად ყველაფრისა, დღეს დარწმუნებით შეგვიძლია იმის თქმა, რომ კრიზისმა მოიცვა ყველა ინდუსტრია, სფერო თუ დარგი და სამწუხაროდ ბიზნესში დღეს გაურკვევლობა უფრო მეტად ჭარბობს, ვიდრე გარკვეული მოლოდინები, რომლებიც უფრო დიდი საფრთხის შემცველია, ვიდრე არსებული დანაკარგები. მთავარი კითხვა არის დღეს, თუ როგორია ბიზნესის ცხოვრება COVID-19-თან ერთად და როგორი იქნება ბიზნესი ხვალ. დღევანდელი სამუშაო პროცესი პირობითად შეგვიძლია შიდა და გარე ფაქტორებად დავყოთ. შიდა ფაქტორების ჭრილში ბიზნესის მხრიდან ინდივიდუალურ დონეზე ხდება ამოცანების დასმა, გარემოს გაცნობიერება, გაანალიზება და შესაძლო ცვლილებების იდენტიფიცირებაც. სავარაუდოდ მონოპოლიზირება მოხდება სხვადასხვა მიმართულებების, მათ შორის ავია მიმართულების, სადაც უკვე რა თქმა უნდა ბევრი ავიაკომპანია ვერ გაუძლებს ასეთ ცნებს და რადგან საერთაშორისო მიმოსვლა წლის ბოლომდე ნამდვილად ვერ ადგება ჩვეულებრივ რეჟიმს ვერ დაუბრუნდება. ამიტომ გინდა თუ არა ამ ბაზრის მონოპოლიზირება მოხდება, რაც ნიშნავს, რომ ფასები გაიზრდება. ვფიქრობ, რომ ის ფაქტორი, რომ მეზობლებზე ძალიან ვიყავით დამოკიდებული, შეიძლება პირიქით სასიკეთო აღმოჩნდეს ჩვენთვის, განსხვავებით ძველი პერიოდებისგან, იმიტომ რომ პირობით აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან საქართველოში ყოფნა ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე სიტყვაზე საფრანგეთიდან რომ გადმოფრინდეს ტურისტიდან, ანუ პირობით რაღაც შეიძლება მოხდეს. დღეს ისევე როგორც არასდროს ხედავთ ტექნოლოგიების ძალას და გავლენას საზოგადოებისა და ბიზნესის დღის წესრიგზე, რაც გვაძლევს მყარი წინაპირობას, რომ ბიზნესის კეთების ზოგიერთი მნიშვნელოვანი ასპექტი სამუდამოდ შეიცვლება და ნაკლებად სავარაუდოა დაუბრუნდეს კრიზისამდე არსებულ სტატუს-კვოს. გარე ფაქტორების ჭრილში ბიზნესი სრულად დამოკიდებულია მთავრობის მიერ გატარებულ ან და გასატარებელ ღონისძიებებზე, რაც გულისხმობს ბიზნესის მხარდასაჭერად გადადგმულ ნაბიჯებს, ანუ ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო სტიმულებს. არსებული COVID-19-თან დაკავშირებული კრიზისიდან გამოწვეული იმ პრობლემებს პირველი უპასუხა საბანკო სექტორმა და გადაავა და გადახდები სამი თვით. პრინციპში ეს სამი თვით გავა უახლოეს მომავალში და უფრო კარგად ვნახავთ, თქვათ, სად უფრო მეტი პრობლემა შეიქმნა და სად უფრო მეტი ადაზე მოხდება, თქვათ, მოთხოვნები გადავადებების ან რომელი ბიზნეს სექტორი არის უფრო მეტად დაზიანებული. ელექტრონულ კომერციაზე ძალიან ბევრი პლატფორმა გადავიდოდა, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი კომპანია უკვე რომელთაც არ ჰქონდათ ადრე ონლაინ მაღაზია, ახლა უკვე ამ პლატფორმას იყენებს გაყიდვებისთვის. მათ ალტერნატიული წყარო, ასე ვთქვათ, იპოვნეს ონლაინ კომერციის სახით, რომ არ გააჩერონ საქმიანობა და შეინარჩუნონ ეკონომიკური აქტიურობა. ეს ძალიან კარგი არის ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვისაც და ზოგადად ამ კომპანიებისთვისაც. COVID-19-ის პანდემიის პირობებში ხელისუფლების მთავარი ამოცანაა უკვე არსებული მიღებული და მისაღები დარტყმების შემსუბუქება, როგორც მოკლევადიან, ასევე გრძელვადიან ჭრილში. უპირველესად, ხელისუფლებამ უნდა დასვას სწორი კითხვები, გააკეთოს სწორი აქცენტები და მათ ყალდაკვალ მიიღოს, როგორც ოპერატიული, ასევე სტრატეგიული გადაწყვეტილებების. საგულისხმოა ისიც, რომ ქაოსურმა გადაწყვეტილებებმა, ეს იქნება ინდივიდუალურ, ორგანიზაციულ თუ საჯარო დონეზე, შესაძლოა იმაზე მეტი ზიანი გამოიწვიოს, ვიდრე უკვე გვაქვს COVID-19-ით. აბსოლუტურად დავტოვე ყველაფერი პირვანდელი სახით, როგორც იყო თელფასაც ვიხდიდით, ვიხდიდით დღესაც და ვაგრძელებთ შეძლების დაგვარად იმ მუშაობას, როგორც გვაძლევდა კანონის საშუალებას, რომ გამუშავა, ხო? ძალიან გაგვირთულდა და გაგვიჭირდა ფაქტიურად სოფლის მეურნეობაში ბოლოს ისეც მოხდა, რომ ძალიან დიდი გაურკვევლობა იყო და სადაც ერთი 10 დღე ფაქტი ვეღაც გავედით და ვეღაც ვიმუშავეთ, იმიტომ რომ სწორ პასუხს ვერ გვაძლევდა და იმის იმედით ვიყავით და იმის იმედით ცხოვრობდით, რომ მორჩებოდა ეს პატარა პრობლემები და კრიზისიდან გამოსვლას დავიწყებდით, ხო?
იქნებოდა იმაზე მეტი აქცენტი სოფლის მეურნეობის მხრივ. Ვიდრე დღეს გვაქვს. ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვხედავთ ასეთ ძირულცვლებს ბაზარზე, თუმცა უდაოდ ტრანზაქციები პრაქტიკულად შეჩერებულია თუ არა ამ პერიოდში და რეალურად გვაქვს სურათი, როდესაც აი ახლა ამ ეტაპზე გამოდის პირველი შოკიდან მომხმარებელი და ახლა იწყებს ფიქს თუ რა ფასი დაადოს მის ძრავქონებას, დეველოპერები გარკვეულ სტრატეგიას ახლა ადგენენ. ანუ ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ აი ლოკდაუნის ასე ვთქვათ შერბილების პროცესში, როცა ქვეყანამ აღიარა, რომ რაღაც პიკი დაძლეულია, ახლა ბიზნესი იწყებს იმ ნაბიჯების გადადგმას, რომ უკვე გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. საქართველოს ხელისუფლების მიერ ბიზნესის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად შექმნილი ან და შესაქმნელი რუკა უნდა მოიცავდეს მოქმედებების მოკლევადიან და გრძელვადიან ალგორითმს, სადაც კონკრეტული აქტივობები უნდა ეფუძნებოდეს რამდენიმე სულიან სცენარს. ქართულ ბიზნესს, მათ შორის ბიზნეს გაერთიანებებს, აქვს განცდა, რომ ხელისუფლების მიერ ოპერატიულად გატარებული ღონისძიებების ხელში წვეთია. ამას ასევე მოწმობს განვითარებული სახელმწიფოების მიერ გადადგმული მრავალ ალგორითმიანი ნაბიჯები. მოკლევადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანია ხელისუფლებამ უზრუნველყოს ბიზნესის ლიკვიდურობა და შესაძლებლობა მაქსიმალურად შეინარჩუნოს სამუშაო ადგილები. Უფრო ზუსტად რომ შევაფასოთ სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით, მოკლევადიან ეტაპზე ბიზნესი შეინარჩუნებს სამუშაო ძალას, ხოლო გრძელვადიან ეტაპზე აუცილებლად მოხდება სამუშაო გარემოსა და უნარჩვევების გადაწყობა, რაც ცალსახად გამოიწვევს დასაქმებაში მნიშვნელოვანი ცვლილებების განხორციელებას, რადგან როგორც უკვე აღნიშნეთ, ბიზნესის ხვალინდელი ფორმა აღარასოდეს იქნება გუშინდელის ანალოგი. შესაბამისად, ამ ეტაპზე ხელისუფლებამ ფისკალური პოლიტიკის გადაფასებით უნდა მისცეს ბიზნესს ტრამვების შემსრულებელ კაფის შესაძლებლობა, ხოლო მუშაობის პროცესი რა პერიოდით გაგრძელდება, ამას უკვე დრო გუჩვენებს.